საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია უკვე რამდენიმე წელია, რაც პენსიონერთა სამართლებრივ უფლებებზე მუშაობს. მათ თქვეს, რომ ძალიან ბევრი ხარვეზი გამოიკვეთა, როგორც სისტემური, ასევე საკანონმდებლო კუთხით. მათ თქვეს, რომ ძირითადი პრობლემა შეეხება სწორედ იმას, რომ მიუხედავად იმისა, რომ საკანონმდებლო რეგულაციის მიხედვით არსებობს ის, რომ არის გაწერილი, თუ რა შემთხვევაში შეიძლება, რომ პენსიონერს შეუწყდეს პენსია, მიუხედავად ამისა, რესურსები მოიძებნება მხოლოდ კანონის გაცნობის გზით, ან კიდევ სოციალური მომსახურების სააგენტოს ვებგვერდზე, რაზეც პენსიონერებს ხელი არ მიუწვდებათ. ასევე პრობლემა არის ისიც, რომ სესხები არის ძალიან მაღალ პროცენტში გაცემული, რის გადახდასაც ხშირად პენსიონერები ვერ ახერხებენ და ლიბერტი ბანკი, რომელიც არის სესხების გამცემი ბანკი, ის აჭრის უკვე პენსიონერებს, აი ამ სასესხო ვალდებულებების კუთხით, მიუხედავად იმისა, მაგალითად, თუ სასამართლოს რა გადაწყვეტილება აქვს გამოტანილი, ანუ ის სასამართლოს გარეშე აჭრის პენსიონერებს გარკვეულ სავალდებულო თანხებს. ასევე უნდა ითქვას ისიც, რომ პენსიონერებს ხშირად აქვთ მოგებული სასამართლოში კონკრეტული საქმეები, მაგრამ მიუხედავად ამისა, ხელშეკრულებები არ არის ხოლმე გადახედილი, არ არის ბათილად ცნობილი და კვლავ გამოიყენება ხოლმე ის პრაქტიკა, რაც აქამდეც არსებობდა. პენსიონერებს ხშირად, როდესაც შეჩერებული აქვთ პენსია, მათ არ იციან პენსიის შეჩერების სამართლებრივი საფუძვლები და ის იწვევს დამატებით ხარჯებს დროს პენსიონერების მხრიდან. მათ უწევთ სასამართლოში დავა, წლების განმავლობაში შეიძლება გაგრძელდეს ეს დავა და საბოლოო ჯამში ეს მათ ძალიან მძიმე ფინანსურ ტვირთს ნიშნავს და გარდა ამისა დროს, რა თქმა უნდა, და იმ დახმარებას, რომელიც სახელმწიფოსგან, როგორც პენსიას უნდა იღებდნენ, ვეღარ იღებენ გარკვეული დროის განმავლობაში. ეს არის ერთი მხრივ პრაქტიკის პრობლემა შეიძლება იყოს, თუმცა აქ ძალიან მნიშვნელოვანია საკანონმდებლო ხარვეზზე საუბარი, როდესაც ეს საკითხები არ არის სათანადო დარეგულირებული კანონმდებლობაში. ამიტომ ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაცია მიემართება სწორედ ამ საკითხს, რომ კანონმდებლობით განისაზღვროს ზუსტი პროცედურა, გაიწეროს წერილობითი წესი, რომელიც განსაზღვრავდა პენსიონერებისთვის მათი უფლებების განმარტების და ვალდებულებების განმარტების წერილობით ფორმას. პენსიონერებმა ამის შესახებ უნდა იცოდნენ თავიდანვე, როდესაც პენსია ენიშნებათ. ძალიან ბევრი ბენეფიციარი მოგმართავს იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი არც კი იყვნენ ინფორმირებულები, რომ პანდემიის განმავლობაში მათ შეუჩერდათ, მათ არ ეჭებოდათ საპენსიო სესხლისთვის ყოველთვიური გადასახადი, რის გამოც აღმოაჩინეს, რომ დაახლოებით ორი წლის შემდეგ აღმოაჩინეს, რომ მათი სასესხო ვალდებულებები 2-3 წლით არის გაზრდილი. ანუ 2-3 თვიანი საშეღავათო პერიოდით სარგებლობის გამო მათი სასესხო ვალდებულებები დაახლოებით 3 წლით გაიზარდა. შესაბამისად უკვე დარიცხული თანხა პროცენტი, პირგასამტეხლო აღემატება ძირთანხასაც, ანუ ყოველგვარი სახელშეკრულებო დარღვევის პრაქტიკა გამოიკვეთება ასეთ შემთხვევაში. ასევე უნდა ითქვას ისიც, რომ პენსიონერი, რომელიც სარგებლობს სესხით, 2023 წლის 30 სექტემბრის მონაცემებით არის 300,000-ზე მეტი პენსიონერი. ასევე უნდა ითქვას ისიც, რომ სარჩელების რაოდენობაც იზრდება სესხების კუთხით, რომელიც მიემართება ეროვნულ ბანკს. დაახლოებით 1,000-ზე მეტი პენსიონერი არის, რომელმაც შეიტანა სარჩელი საქართველოს ეროვნულ ბანკში და ის წინა წელთან შედარებით 4-ჯერ მეტია. ასევე ეს აქვს კონკრეტული რეკომენდაციები, რომელიც მიემართება საქართველოს სოციალური მომსახურების სააგენტოს, საქართველოს ეროვნულ ბანკს და ლიბერტი ბანკს და ისინი იმედოვნებენ, რომ ეს დაწესებულებები განიხილავენ ამ რეკომენდაციებს და შეასრულებენ.